საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet. Hello, მოგესალმებით. In this lesson, we'll speak about the present simple tense or simple present tense as you like. Am გაკვეთილში ვისაუბრებთ მარტივ ახლანდელ დროზე. The affirmative form of the present simple tense is formed with the help of the first form of the notional verb without the particle to. მარტივი ახლანდელის მტკიცებითი ფორმა იწარმოება სრულმნიშვნელოვანი, ანუ მნიშვნელობის მატარებელი მთავარი თუ გნებავთ ზმნის პირველი ფორმით, ანუ ინფინიტივით თუ ნაწილაკის გარეშე. So it is formed very simply without the auxiliary verb. ასე რომ ის მართლაც მარტივად იწარმოება დამხმარე ზმნის გარეშე. სხვა შორის ამიტომაც ქვია am ოჯახს მარტივი დროები. In the third person singular with he, she, it, the verb adds the suffix s or es. მესამე პირის მხოლობით რიცხვთან, ქართულად ეს არის ის და ინგლისურში იცით რომ სქესის მიხედვით იცვლება, ზმნა დაერთავს s ან es suffix. ეს არის პირისა და რიცხვის მაჩვენებელი სუფიქსი ამ შემთხვევაში. Let's conjugate two verbs. მოდით ვაუღლოთ ორი ზმნა თვალსაჩინოებისათვის. Look at the board, please. შევხედოთ დაფას. Affirmative statement. მტკიცებითი წინადადება. I work or I wash. მე ვმუშაობ ან და ვრეცხავ. He works, აი ამ შემთხვევაში ესია, or he washes, ან და ის რეცხავს, ამ შემთხვევაში იესია რა. She works or she washes. It works, მაგალითად სარეცხი მანქანა თუ გვაქვს მხედველობაში, it washes. We work, wash, you work or wash, they work or wash. So we have suffix only with he, she, it, with the third person singular. დანარჩენგან ყველგან ხედავთ პირდაპირ საწყისი ფორმა ზმნისა, ნუ ცხადია თუ ნაწილაკის გარეშე, იმიტომ რომ თუსთან ერთად ის პირიანი ფორმა ვერ გახდება და ესი ან es სუფიქსი გვაქვს მხოლოდ ნაცვალსახელთან ის, იგი. S and the S suffix are the same suffixes. Those are the two variants of the same suffix. You should simply remember which words take es variety. ესი და იესი ერთი და იმავე სუფიქსის ორი ვარიანტია. ამიტომ უბრალოდ უნდა დავიმახსოვროთ, რომელი ზმნები დაერთავენ es სუფიქსს. ხოლო დანარჩენი ყველა es დაერთავს. The majority adds s. But es suffix is added to the verbs ending in. es suffixi დაერთვის ზმნებს, რომლებიც მთავრდებიან sibilants. სისინა, შიშინა ბგერებზე. სიბილანტები ამას ნიშნავს, ხო? სისინა, შიშინა ბგერებზე. გრაფიკულად ეს ბგერები გამოიხატება ასე. double s, sh, ch, x, double z. For instance, kiss, here we have double s in the end, kisses. Kiss-თან ორი ესი გვაქვს ბოლოში და ამიტომ ის ირთავს es suffix, რომელიც იზად იკითხება ყველა შემთხვევაში, ყოველ შემთხვევაში აქ. Kiss, kisses. Push, pushes. ხელის კვრა ან კვრა, მიწოლა, pushes. Watch, watches. ყურება, თვალთვალი. Fix, fixes. შეკეთება ან დამაგრება, buzz, buzzes. ბზუილი. სხვათა შორის ერთ ეზზე დამთავრებული ზმნაც ასევე მოიქცევა, თუმცა ბრიტანულში ახლა ამ წუთას მე ვერ ვიხსენებ ასეთ ზმნას, მაგრამ აი ვთქვათ იმავე ავსტრალიურ ინგლისურში, ავსტრალიურ ვარიანტში, მაგალითად ავტობუსით ჩამოსვლა იქნება to debus, debus და არა get off,
ხო, როგორც ბრიტანელები და ამერიკელები ამბობენ. აი, ასეთი ზმნის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, იგივე მოხდება. To debus, debuses. Verbs ending in y after consonant. ზმნები, რომლებიც მთავრდებიან y-ზე თანხმოვნის შემდეგ. ანუ y-ს თუ წინ უძღვის თანხმოვანი. Y ამავდროულად გადავა წერტილიან i-ში და ისე დაირთავს suffix. For instance, to try, tries. You see here, y is changed into I, and then es suffix is added. Also, those verbs which end in o after consonant, o following the consonant. ასევე ის ზმნები, რომლებიც o-ზე მთავრდებიან და წინ რომელთაც უძღვით თანხმოვანი. მაგალითად, to go and goes. Two verbs change pronunciation. They are pronounced differently when adding these suffixes. ორი ზმნა ჟღერადობას იცვლის საწარმოთქმო ვარიანტს იცვლის ოდნავ, როდესაც მათ ეს სუფიქსები es-ი ან s-ი ემატება. აი დააკვირდით, ეს არავის არ ეშლება ხოლმე, რომ does კი არ არის, არამედ does არის. მაგრამ ეს ზმნა ძალიან ხშირად გამიგონია მე პირადად შეცდომით ნათქვამი. To say, მაგრამ says კი არა, says. ესეც უბრალოდ დავიმახსოვროთ. The interrogative and negative forms, to form the interrogative and negative forms, we already need the auxiliary verb, helping verb, to do. Pay attention to the fact that the suffix is added to the auxiliary verb, whereas the main verb or notional verb is a bare infinitive. კითხვისა და უარყოფით ფორმებში უკვე დაგვჭირდება დამხმარე ზმნა, ანუ მარტივი ფორმა აქ უკვე აღარ აქვს, არა? დამხმარე ზმნა გახლავთ ამ ოჯახისა do ზოგადად, იგი იქნება ახლანდელ დროში, ამდენად მესამე პირის მხოლობით რიცხვში ის ასე ვთქვათ თავის თავზე, საკუთარ თავზე აიღებს suffix. Suffix თავად დაირთავს, ხოლო მთავარ ზმნას მისგან ანთავისუფლებს და ამდენად მთავარი ზმნა არის თუს გარეშე ინფინიტივის ფორმით დარჩენილი. Look at the board, please. შევხედოთ დაფას. Interrogative or questions. კითხვითი ფორმა. Do I work? მოდით ეხლა დავარღვევ ჩვეულ წესს და უბრალოდ უხეშად გითარგმნით ამ წინადადებას, რომ თქვენ უფრო კარგად გაიაზროთ, რატომ გვაქვს თქვათ ამ დროსთან do დამხმარე. ვაკეთებ მე იმას, რასაც ქვია, თქვათ რა მუშაობა. აკეთებს იგი იმას, რასაც ქვია რა მუშაობა. აი უხეშად რო ვთარგმნოთ ასეა. ასე ცხადე არ ვთარგმნით და ეს იქნება მუშაობს, ვმუშაობ და ასე შემდეგ. So, do I work? Does, you see, suffix es is added to the auxiliary verb here. დამხმარე ზმნას დაერთვის ამ შემთხვევაში ეს სუფიქსი. Does he work? სამაგეროდ თავარი ზმნა გათავისუფლდა მისგან. Does she work? Does it work? მრავლობითი. Plurals now. Do we work? Do you work? And do they work? Don't forget that we have these suffixes, s or es, only in the third person singular. With plural, we don't need any suffix. The negative form is also formed by adding the negative particle not to the auxiliary verb. უარყოფით ფორმაშიც not ნაწილაკი დაერთვის დამხმარე ზმნას. საერთოდ წინადადებაში, როდესაც არის დამხმარე ზმნა, not ნაწილაკი ყოველთვის მას დაერთვის და თუ რამდენიმეა პირველს დაერთვის ხოლმე აუცილებლად. ეს ამ თავითვე შეგვიძლია დავიმახსოვროთ. აქაც ცხადია მესამე პირის ხოლობითში გვექნება es-ი დასთან და ნუ not-ი თავისთავად. So, negative. I do not or don't, contracted form, work. He does not or doesn't work. She
does not work. I didn't write the contracted form here. აქ უკვე აღარ დაგეწერეთ მოკლე ფორმა. სამაგეროთ აქ ვრცელი ფორმა აღარ დაგეწერეთ. It doesn't work. If there are several verbs with one subject, we generally use and we must use only once the auxiliary verb to do. Look at the board, please. შევხედოთ დაფას. Маш თუ არის რამოდენიმე ზმნა, მე შეგნებულად თქვი ზმნა და არა შემასმენელი, იმიტომ რომ შემასმენელი დამხმარიანად იქნება რა. Маш თუ არის რამოდენიმე ზმნა, ანუ ვახსენებთ რამოდენიმე მოქმედებას, რომელიც ერთსა და იმავე პირს, ანუ ერთ ქვემდებარეს ეხება, დამხმარე ზმნას მხოლოდ ერთხელ ვიხმართ. ანუ სათითაოდ ყველა ამ ზმნასთან არ ვიხმართ, ამის თქმა მინდა. მაგალითად, do you swim, dive or surf? შენ ცურავ, ყვინთავ ან სერფინგს ეწევი, აი სერფინგი იცით რომ მოდური სპორტია ამჟამად ძალიან, ხო? იგივე რაც ხომ არ ცურავ, ან ყვინთავ, ან სერფინგით ხომ არ იქცევ თავს. აი ესეთი კითხვა რო იყოს. ან და უარყოფითი პასუხის შემთხვევაში. I don't swim, dive or surf. We don't say, I don't swim, I don't dive, I don't surf. We can say so if we want to underline something. But generally, this is the right variant. ანუ, აქაც უარყოფითშიც ერთხელ გვაქვს დამხმარე ნახმარი, იმიტომ რომ ქვემდებარე ერთია და ყველა ეს მოქმედება მას ეხება და არ ვამბობთ I don't swim, I don't dive და I don't surf. ცალ-ცალკე, ანუ ყველა მათგან. თუმცა, თუ ეს სტილურად რაღაცნაირად გვჭირდება, რომ გამოვკვეთოთ, აი ძალიან სათითაოდ არც ამას არ ვაკეთებ, მაშინ ნუ, რა თქმა უნდა, შეგვიძლია, მაგრამ სწორი ვარიანტი თქმისა გრამატიკული საერთოდ არის ეს. Generally, we use the contracted forms in the conversations mostly. In formal speech or writing, the full form is used most of the time. It's given preference. But if there are short answers or negative interrogative questions, negative interrogatives, then we use short forms everywhere. ჩვეულებრივ შემოკლებულ ფორმებს ჩვენ ვიყენებთ მხოლოდ საუბრისას, ეს სასაუბრო ფორმებია. მაგრამ როდესაც არის მოკლე, ვთქვათ, უარყოფითი პასუხი, ან და კითხვა უარყოფა, ეგეთ წოდებული, მაშინ ყველა შემთხვევაში შეგვიძლია შემოკლებული ფორმა ვიხმაროთ. მაგრამ შეგახსენებთ ისევ და ისევ ფორმალური, ანუ სერიოზული აკადემიური წერისას ჩვეულებრივ მოკლე ფორმები აი ამ შემთხვევის გარდა არ იხმარება. Don't you work? This is negative interrogative. Don't you work? განა არ მუშაობ? We don't say do not you work. Again, if we don't want to emphasize something. The normal variant is don't you work? აი აქ ვამოკლებ, ხედავთ, არ ვამბობ do not you work, თუმცა შეიძლება ასეც რომ თქვა თუ კვლავ და კვლავ აი მინდა საოცარი გაკვირვება გამოვხატო ან რაღაცა სხვა მხრივ გაუსვა ხაზი ამ ამბავს, რომ თქვენ არ მუშაობთ, თქვათ. Don't you work? No, I don't. Doesn't he work? No, he doesn't. ეს ერთი და იგივეა, უბრალოდ მე მოგეცით მესამ პირს ხოვობითიც doesn't-იანი ვარიანტი და მეორე პირიც don't-იანი ვარიანტი. ვიმეორებ, ეს ნორმაა, გინდაც იყოს ეს ფორმალური ნაწერი, თუ მეტყველება და გინდაც ჩვეულებრივი სასაუბრო. Sometimes we have two do's, you see here, two do's in a sentence. One of them is the main verb. You know that do is a semi-auxiliary verb, so it can be used as main verb and auxiliary verb as well. So, if the main verb in the sentence is do, then we shall have two do's in the interrogative and negative forms. ზოგჯერ წინადადებაში ორი do გვხვდება. შეგახსენებთ, რომ do ზმნა ნახევრად დამხმარე ზმნად იწოდება. რატომ?
იმიტომ რომ უპირველეს ყოვლისა ის არის ჩვეულებრივი სრულმნიშვნელოვანი მნიშვნელობის მქონე კეთებას ნიშნავს იცით ზმნა. ამიტომ თუ ზმნაში ისა უკაცრავად წინადადებაში მთავარი ზმნა კეთება, მაშინ ცხადია ორი დუ შეგხვდება ასეთ წინადადებაში. პირველი მათგანი იქნება დამხმარე, ხოლო მეორე სრულმნიშვნელოვანი კითხვით გულისხმობ. უარყოფითშიც ორი დუ გვექნება. What do you do in the evenings? რას აკეთებ საღამოობით? აი კეთება ეს არის გახაზული, რომელიც გახლავთ, თორე ეს დამხმარეა და არ ითარგმნება ამ შემთხვევაში. One more thing I want to underline. Do can be used just to avoid repetition of the main verb. კიდევ ერთი რამ მინდა გითხრათ. Do შეიძლება გამოვიყენოთ იმისათვის, რომ თავიდან ავიცილოთ თავარი ზმნის გამეორება. ინგლისურ საერთოდ ძალიან არ უყვარს გამეორებები. ყოველ შემთხვევაში ერთი წინადადების შიგნით ვიმეორებ, თუ ეს სტილური ხერხი არ არის. მაგალითად, he drives better than his brother does. მას უკეთ დაყავს მანქანა, ვიდრე მის ძმას დაყავს ნაცვლად თქვი does. ნახეთ, დამხმარე ზმნა, რომელიც ამ შემთხვევაში drives აი ამის გამეორების ორჯერ თქმის სანაცვლოდ არის აქ ჩასმული. ანუ არ ვამბობ he drives better than his brother drives. I say he drives better than his brother does. ქართულში შეგვიძლია სულაც არ დავაყოლოთ ზმნა და ვთქვათ მას უკეთ დაყავს მანქანა ვიდრე მის ძმას, მაგრამ ინგლისურში ჩვეულებრივ მოუძდებს ხოლმე მაინც აი ესეთი განმეორების თავიდან ამაცილებელი დუ. სხვათა შორის ეს რაც ახლა გითხარით, მარტო დუ დამხმარეზე არ ვრცელდება და ამ დროზე. ეს გავრცელდება აბსოლუტურად ყველა იმ დროზე, რომელსაც დამხმარე ზმნა სჭირდება და პრაქტიკულად ყველა სჭირდება დანარჩენს იმ თავითვე მტკიცებით ფორმაშიც კი. გულისხმობ სხვა ოჯახის დროებს, რა თქმა უნდა. We can also use do plus infinitive structure to emphasize something, to make our utterance more emotional. ჩვენ ასევე ვხმარობთ do plus infinitive, აი ესეთ თითქოს მტკიცებითში რო ჩვეულებრივ ვიცით რომ do არ გვხდება, ხო დამხმარე, მაგრამ თითქოს მტკიცებითშიც გვხდება აი ესეთ ვარიანტს იმისათვის რომ ხაზი გაუსვათ რაღაც გარემოებას, გავამძაფროთ ნათქვამი. In such case, do is stressed and you pronounce it very distinctly. Ასეთ დროს do აუცილებლად მახვილიანია, ძლიერი მახვილი აქვს მას და ძალიან მკვეთრად ითქმის. You do look fine. აი ესეთ ინტონაცია აქვს ამ წინადადებას. You do look fine. მართლაც მშვენივრად გამოიყურებ. ქართულად შეგვიძლია ასე ვთარგმნოთ. Do come please. ძალიან გთხოვთ, მობრძანდით, აი ძალიან გთხოვთ, აი ძალიან გააძლიერა მოსვლის მნიშვნელობა. ანდა მოდი რა, აუცილებლად, აი ესე შეგვიძლია ვთარგმნოთ. ანუ ასეთ შემთხვევაში მტკიცებით ფორმაში ასე ვთქვათ, ნახმარი do თუ ის რომ მნიშვნელოვანი არ არის და ისეთი შეგრძნებაა თითქოს დამხმარე ზმნა, მაშინ ის არის intensifying do, an intensifier, გამაძლიერებელი do, ასე ეწოდება. The present simple tense is mostly used to describe habitual routine actions and states. ახლანდელი მარტივი ახლანდელი ძირითადად გამოიყენება იმისთვის, რომ აღწეროთ ჩვევადი habitual ანდა რუტინული ყოველდღიური მოქმედებები და მდგომარეობები. მაგალითად, I clean my teeth after each meal. კბილებს ვიწმენთ ყოველი იჯრის, ანუ კვების შემდეგ. აი ეს ჩემი ჩვევაა, ვთქვათ, შეიძლება სავალდებულო არ იყოს. I go to school every day. ეს რუტინაა უკვე, ანუ ყოველდღიური, აი ესეთი ცოტა მოსაბეზრებელი საქმიანობა შეიძლება კიდევაც. მე დავდივარ სკოლაში ყოველ დღე. I always feel tired these days. ამ ბოლო დროს მუდმივ დაღლილობას ვგრძნობ. ეს უკვე მდგომარეობაა რა. Then, for permanent or universal truths, მუდმივი, ანუ უნივერსალური ჭეშმარიტებების
გამოსათქმელად. ეს გახლავთ ისეთი ჭეშმარიტებები, რომელიც ჭეშმარიტება იყო, არის და იქნება სანამ ჩვენი სამყარო არსებობს. მაგალითად, the sun rises in the east. მზე აღმოსავლეთით ამოდის and sets in the west. და ჩადის თქვა დასავლეთში. მუდმივად ასეა, ხო? Water boils at 100 degrees above zero. წყალი დუღდება 100 გრადუსზე, პლუს 100 გრადუსზე, ანუ 100 გრადუსზე ნულს ზემოთ. ეს გახლავთ უნივერსალური ჭეშმარიტება. როცა კი არ უნდა გააცხელოთ წყალი, თქვათ 100 გრადუსამდე, ასე მოხდება. აი ამას ნიშნავს უნივერსალური ჭეშმარიტება. ეს არის ძირითადი. This is the main uses of present simple. But present simple can also be used in newspaper headlines. ის პირველი ორი მაგალითი, რაც მოგიყვანეთ, გახლავთ ძირითადი ხმარების წესი ამ დროისა, მარტივი ახლანდელისა. მაგრამ მარტივი ახლანდელი იხმარება კიდევ საგაზეთო სათაურებში. ეს შემთხვევები ცოტა არალოგიკურია, თავად ასე ვთქვათ, დროის შინაარსიდან გამომდინარე, მარტივი ახლანდელი შინაარსიდან, რომ ეს არის რაღაც, რაც ხდება საერთოდ, რეგულარულად და ასე შემდეგ. Newspaper headline რატოა ვთქვათ უცნაური. ვთქვათ გულშინდელ ამბავს მოგითხრობთ არა გაზეთს, სხვა შორის ქართულადაც ასე ჯობია. მაგრამ მითქმის ახლანდელში, ვნახოთ mass murderer escapes. ღმერთმა დაიფაროს, მაგრამ მასობრივი მკვლელი გარბის. ნუ ეს ინტრიგისთვის არის. მე რომ დაგიწერო წარსულში მასობრივი მკვლელი გაიქცა, ცოტა ინტერესს დაკარგავს მკითხველი. და გაზეთი იცით რომ უნდა იყოს საინტერესო, ნებისმიერ პრესა თვალში საცემი უნდა იყოს, რომ ის შეიძინონ, მით უმეტეს როცა არჩევანი ძალიან დიდია. ამიტომ მასობრივი მკვლელი გარბის თითქოს ძალიან ახლოა და უფრო ეფექტურია ასეთ დროს. For describing actions in a play, sports or cultural events. ეს დრო გამოიყენება ასევე იმისათვის, რომ აღწეროთ, თქვათ, მოვლენები პიესაში, უпростоრად პიესის რემარკებზეა საუბარი, ხო? სადაც ავტორი მიგვითითებს რა უნდა დაინახოს მაყურებელმა სცენაზე, ან რა უნდა მოხდეს. სპორტული ღონისძიებების აღწერისას, კულტურულ ღონისძიებების აღწერისას, კულტურული ღონისძიებების და ასე შემდეგ. რატომ ესეც არის ცოტა არალოგიკური რა მხრივ? ნუ ვთქვათ, პიესის რემარკა არა, მაგრამ აი ფეხბურთის მატჩი მიყავს, თქვათ, კომენტატორს, არა? და აგიღწერთ ყველა იმ ხდომილებას, რაც მოედანზე ხდება. და მიუხედავად იმისა, რომ წესით აქ ყველა პარამეტრით უნდა იყოს ნახმარი present continuous, რომელსაც ჩვენ რა თქმა უნდა განვიხილავთ ასევე მომდევნო გაკვეთილებში, ანუ აწყო განგრძობითი დრო, იმიტომ რაც ხდება აი იმის აღწერა, არა? ასეთ კომენტარებში მაინც იხმარება მარტივი ახლანდელი, იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ ეს მოკლე დროა. ანუ დამხმარე ზმნა არ ჭირდება, ფორმითაც ზმნა მოკლეა, სუფიქსი არ აქვს და ასე და ჩქარ-ჩქარა უნდა მოხდეს ეს. ამით არის გამოწვეული. მაგალითად, წავიკითხოთ ახლა მაგალითები უკეთ რომ გავიაზროთ. The curtain rises and რაღაც, something happens. იწევა ფარდა და თქვათ ჯულიეტა დგას აივანზე, ხედავ ჯულიეტას, რომელიც დგას აივანზე, თქვათ. ეხლა სპორტული, აი ფეხბურთის მატჩის კომენტარი ვნახოთ. The number 11 player scores the second goal. 11-მა ნომერმა მოთამაშემ მეორე გოლი გაიტანა. წესით უпростоრად 11 ნომერ მოთამაშეს მეორე გოლი გააქვს. კონტინიუსით უნდა მეთქვა თითქოს ლოგიკურად, მაგრამ ამ დროში ითქმის, იმიტომ რომ კომენტირება ვიმეორებს სწრაფად უნდა მოხდეს. ან და ვთქვათ ოსკარის გადაცემებზე ეს ფრაზა ალბათ ძალიან ხშირად გაგიგონიათ. The Oscar goes to, ოსკარი გადაეცემა და ნუ თქვათ მთავარი როლისთვის მამაკაცის ან ასე შემდეგ და ამბობენ, კითხულობენ შემდეგ გვარს. აქაც წესით, ვინაიდან იმ წუთას ხდება გადაცემა, როცა მასზე საუბარია ამ ოსკარისა, წესით უნდა იყოს აწყო განგრძობითი, ანუ present continuous. მაგრამ აქაც ვიმეორებ, იხმარება მარტივი ახლანდელი დრო. We also use this tense when describing contents of something.
a book, maybe a movie, letter, note, whatever. ასევე ეს დრო იხმარება იმ შემთხვევაშიც, როდესაც შინაარს გადმოვცემთ. მოკლე შინაარს ან ზუსტ შინაარს, თუ თქვა წარწერა მოკლეა. რატომ ახლა? აქ უკვე ლოგიკურია. მაგალითად, ქართულში სხვათა შორის არასოდეს ჩვენ არ ვიტყვით წიგნმა აღწერა